საღეჭი რეზინი არის პრობლემა ყველა ავტობუსში, აბსოლუტურად ყველა ავტობუსში და დაბინძურება, რაც პირველ რიგში მოქალაქეებისგან გადის სუფთა ავტობუსი და მერე შემოდის ძალიან დაბინძურებული. ერთი საათი უნდა ორმა ადამიანმა, რომ თავიდან ბოლომდე დაასუფთავოს ეს ყველაფერი. 20 ავტობუსი დღეში, დილიდან საღამომდე, ანუ ჩვენ გვიწევს ეგეთი შრომა და თითოეული გრაფიკი გვაქვს. ერთი საათი გვაქვს შესვენება. ამ ერთი საათის განმავლობაში მერე ან საჭმელს შევჭამ, ცოტას წავიხემსებთ და ისევ მოვდივართ. გარედანაც ტარდება ავტობუსები, მერე შიგნიდან უკვე ჩვენ უვლით. აი ეს ყველაფერი, აი ეს რაც არის გასუფთავებული არის, ეს მტვრები ყველაფერი. ანუ ერთი თხოვნა მაქვს მოქალაქეებზე, თბილისელებზე, განსაკუთრებულად, რომ გაუფრთხილდნენ. ძალიან კომფორტული ავტობუსი არის და ძალიან დიდი თხოვნით მივმართავ, რომ გაუფრთხილდნენ. არ დააზიანონ. არის ამეებზე ფეხების ნადები, არის დაკაწრულები პასტით. აი ამეებზე, ჩემო კარგო, კიდე ისეთი იმას, ანუ პლასტერინებს თუ უსმევენ, რომელიც არ შორდება, ანუ ჩვენი ქიმები გვაქვს, ჩვენი ხსნარები, არ აშორდება. გაუფრთხილდნენ ამ იატაკებს, კევებს ნუ დააკრობენ, ნუ დახაზავენ, მშობლებსაც კიდევ მივმართავ, ბავშვი თუ ამოიღებს პასტას, კალამს, რამეს და რო იცის რომ ხაზავს, უთხრას, შვილო, არ გააკეთო. ახალი ავტობუსია, მოუფრთხილდი, ისიც ჩვენთვის არის.